საქართველოს კონტროლის პალატა პროკურატურას მიმართავს დაინტერესდეს ვისოლის აქციონერისა და დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარის ლევან ფხაკაძის საქმით. პალატის განცხადებაში ნათქვამია, რომ ფინანსური მონიტორინგის სამსახური მედიაში გავრცელებული ინფორმაციით დაინტერესდა ლევან ფხაკაძე სამტრედიაში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატად მოიაზრება. გავრცელებული ინფორმაციით მისი საარჩევნო შტაბის წარმომადგენელი ადგილობრივ მოსახლეობას სამედიცინო დახმარების დაფინანსებას დაპირდა. ფინანსური მონიტორინგის სამსახურის შეფასებით პროკურატურამ აღნიშნულ ქმედებაში დანაშაულის შესაძლო ნიშნების დადრენასთან დაკავშირებით მოკვლევა უნდა ჩაატაროს. ასევე ვაფინანსებთ კატარაქტის ოპერაციას. ახლა რომ შემოვდანდებ ჩვენთან ექიმებთან, დიაგნოზს დაგისვამენ ბატონი ლევანი დააფინანსებს.